კოლა. როგორ შეიცვალე აი ამ ბოლო დროსა? ამ დროს ბადრიჯნები უკვე გათოხნილი გქონდა, ეხლა კიდე და აღარც იყურები იქეთა. ვიყურები, როგორ არ ვიყურები? როგორ გულით უდგებოდი საქმესა. ეხლა არცა ჩადიხარ, არცა ნახულობ როგორ იფურჩქნებიან. რას ამხალო? მე ამერიკში მეორე ბადრიჯანსა სამი წალია გამომული. პირველ რიგში კიდე მესამესა ტყუპები, ღაჟღაჟებენ. რა იცი შენა? ჯუმჯუმად ჩავდივარ ხოლმე ღამე. დავждები მთვარის შუქზე და უყურებ ჩვენ ბადრიჯნებსა როგორ იფუჩქნებიან, ხო? მაღაზე უგეთესა რას უნდა უყუროს კაცმა? რასა და ცოლსა, ყოლა, ცოლსა. ხო, შენ იყურებ ხოლმე. მარტო ყურება მეყოფა, აჰა? სიცოცხლით სავსე ქალსა, ჰა? მოიცა, ეს საქმე გამოვიდეს, იმით ანა ბადრიჯინისფერი ნორჩესტი უნდა გიყიდო რომა. ეგრე მპირდები, რაც გამოკევი ცოლადა რა. არა ყოლა რა, აი. ხო ვგრძნობ არა? ვგრძნობ რომ გაქრა სიყვარული, გაქრა. რა გამგარო? მაგას მუდამ აბრალე და რას გინდა დამაბრალე? მე ისე ვისე შეყვარებული ვარ. ბადრიჯანზე და აჯაფსანდალზე. გიჟი ხო არა ხარ შენა ბიჭო? ჩემზე გეუბნები, ჩემზე! როცა გიყვარდი, არაფერი გეზარებოდა. სურვილი ჩაფიქრებული არ ამქონდა, უკვე მისრულებდი. გაფუჭდა ოქროს თევზი. ვეღარ ასრულებ სურვილებსა. მოიცა, ეს საქმე გამოვიდეს და მერე ნახე შენა პარნიკიდან არ გამოგიშვებ ბადრიჯინისა. ფული თუ იშოვ ბიჭო, ბადრიჯნები რაღაც გინდა? ისე, ჰობისთვინა. მაგრამ კაცმა რამდენიც არ უნდა იშოვოს, არ უნდა დაავიწყდეს, საიდან მოდის. ხო. ვაიმე კოლა, ხანდახანა იგეთ ჭკვიანურ სიტყვი ხოლმე. მაშინებ. გაშინებ კი არა. აი დედა ბლაბუდა ჩამოიგახე და რა მთელი დღე ჩამოკიდებულია ბანდა. ეგე? მე დევპიური. აჰა, რა იყო დედა, რა თაჩქარო კაცო, ან გეჭამა ან ჩაი დაგელია ნორმალურად, ხო? საქმეა შვილო, საქმე არ იცდის. შენ მე მგონი ძალიან მოგწონს შამოში მუშაობა, ჰა? გაყიდვის პროცესი არ მომწონს, მაგრამ აი ვალების ამოღება მიზიდავს. ხო, და ეხლა მადა, აბა დაუგდი ყური შენ და რომელი უფრო ხიბრავს ამოღებისა, კანონიერი ამოღება თუ უკანონო? რადიკალური კანონში ჯდება. თუ არ და ეგა გოგიტას უნდა გკითხო შენ სიძესა. მე კი ვკითხავ, მაგრამ არ წაგაყუდოს მანამდე. მე არ წავაყუდო იქით. ნეტა რას გელაქლაქებით ერთი წავიდე დროზე წავიდე თორემ ყოველი წუთი დაკარგული ლარია. ხედავ შენა, ეგე? ახალი ფილოსოფიური აზროვნება აქ ამასა გაიგე? ბიზნესისა და ჩაიწერე ხოლმე არ გააქრო. ეგრეა შვილო, ეგრე. აი თუ რამეს მოჰკიდებ ხელსა რა, ბოლომდე უნდა მიიყვანო. თანაცა შემეცოდა ეს მოგელა. იმდენი ვალები ჰქონია, ერთი რვეული ხოა სავსე, მეორეზეა გადასული. კაცი მე მილიონერი მეგონა და მინუსებშია. მარა ეგონა, არ იცოდა მაგას სოფლის ამბავი? გასცემ გაიკოტრდები, არ გასცემ და ჟმუცს დაგიძახებენ იგე ზაურასავით. ხო. აი ეგრე გამოვაცხადე. აი ერთიანად მეთქი, სულ დაგერევით მეთქი, ვალებს თუ დროზე არ მამიტანთ თქო. ხედავ შენა. მეთქი კაცო, ე ხალხი სოფლიდან სად გაიქრა ჯო? ბირჟაზე სარავინ არა ჩანს. ყველანი ვენახში არიან, თან წაკუზულები ეთერამ არ გამაიაროსო. წაკუზულ მდგომარეობაში კიდე ვენახში რო ხარ, თან აფურჩქნი კაცო. აი მე ღმერთო შენ გადაგვარჩინე. ჯერ სადა ხარ? კიდევ მაქვს იდეები. აი მით უნდა ჩამოუარო, რა ქვია იმასა? აი ბორბლები რო აქ და აი თავისით რომ მიდის. აი ზედ რო დგეხარ, აი ეგრე აი გიტლერი ვითა. სამაკატკა ეთუ. ნერებს ამბობს, კროლი ქვია მაგაი ბიჭო. მორავი რაც არის. ხო და ეგ მინდა ვიყიდო. კარგი რამეა ხო. წავედი ახლა მე. რამე თუ მოგინდებათ, იქა ვარ. ოღონდ ოჯახს რაცა სჭირდება, სისულელებს მე არ შემაწუხოთ. მეთქი რომ სოფლიდან მაინც არსად არ მიდის ხალხი და აქ გააჩერებ ვინმესა. გოგო. რა არტყი ამას? ეხლა რა თქვა, ქათამი თვითონ ეშება თავისი იმითაო, ჰა? დასამ. ვაიმე, ეტყობა რომ ეთერავ ჩაანაცვლა, ბიჭო, ხო იცი რომ სოფლის კვერცხს ოქროს ფასი აქვს. მოკლედ რა, გადამიყვან თქვენ ამ ეხლა ქალაქურ კვებაზე. შენი დედაკი. რა საკეთე ბიჭო? რავი ბიჭო, გუზ დაგაჟდა და ბიჭო. ესა ორგუზიანი ემზარას გოგო არ არის ბიჭო. ეგრანაირად იქნება, ეგ ამერიკაში ცხოვრობს, ო. მერე რა, ამერიკიდან ჩამოსული არავინ გინახავს კაცო. ბიჭო, მაგასა შენ არ უყვარდი? ოლაო, საიდან მაიტანე ეგ, ჰა? მე რა ვიცი, აბა უყვარდი? თუ ის რა ქვია, შენ გიყვარდა? რანაირად ბიჭო, პირველი კლასიდან ეთუნა მიყვარს და ეგ როგორ მეყვარებოდა, ჰა? რა ვიცი მე რომ ამშვიდება ხოლმე რაღაცნაირად მეცვლება გონება, ხო? რანაირად ბიჭო, ეხლა არ გამოხველი ის სახლიდანა, დავიჯერო ნანულა არაფერი გაჭამა, ჰა? ხო, მაგრამ გარეთ რო გამოდივარ ხოლმე და ქალი დამკრავს ეგრევე მამშვიდება ხოლმე. თან რაღაცა ხო უნდა ვაკეთო საღამომდე კაცო. რა უნდა ვაკეთოთ საღამომდე, აბა? რაღაცაო ბიჭო, არის ის შენ კაცო, ის პრიმერკაზე რომ მოყავს ის კაცი, ზომები რო უნდა აგვიღოს. ხო, მაგარია. საქმე ქონია თანა საღამოთიაო. ე დანაშაული მაინც ახდებოდეს ბიჭო, გეერთობოდა კაცი გულს გადავაყოლებდი, რა ვიცი მე. მაგარია სართობია, ხო. ეგ კიდე მოაჟდა გველაშაპივით ამ მაღაზიას, არა? მალე მაინც ჩამოვიდეს კაცო ის მოგელა გავერთობით მაგიდე დავატირე თანა ნისიათ მოგცემს რაღაცეებსა. ბიჭო. ხო. მე შა უკვეთავდი მაგ სასისკებსა, თან კიდე ხელფასი ახალი აღებული მაქვს, მაგრამ ეთერა მეუნება ეგ ფული ოჯახში დახარჯეო, კაცო. მოიცა ბიჭო, რა თქვი ბოლოსა? რავი, ეთერა მითხრა ოჯახში დახარჯე ეგ ფულიო. ეგ არა კაცო, მანამდე რა თქვი? ხელფასი მაქვს მეთქი ახალი აღებული. მერე მაგიდე დავატირე. რა? მას ეს ხე რაღაცა კაცო მაგ ხელფასიდან რა. შემოსვალსაც გავისტუმრებ, სასისკად შევჭამ და მოგცემ მერე. ბიჭო, კი გასესხებდი, მაგრამ მერე როგორ უნდა გამისტუმრო, ჰა, ეგ ვალი. როგორ და ეხლა ამ საქმეს ხო დავადექით კაცო არა? მერე? რო ავიღებთ ფულს და მოგცემ მაგას. და რო არ გამოიდეს ეს საქმე შაბიამნისა? ნუ ითარსები კაცო, სულ ცუდზე რაც ფიქრობ შენ რა კაცო რა. მაშინ ბადრიჯნებ გავყიდი და მერე მოგცემ. მამის მინეკოლავ, აი ეხლა გაყიდე ბადრიჯნები, რომ მერე მაგ საქმიდან ფული დაგჭეს და აიღო. მამკლავს ნანულა. ვერ გავყიდი ჯერ მაგასა. ბიჭო, შენ ხო გამიტ საქმე წამო, ჰა, წამო. წამო, შენ გინაცვალე ჯიგარი ხარ. ვიცოდი რომ ოქროს გული გქონდა შენ. ორღუბში მიდიოდნენ ეთერა და მარო, ერთმანეთს ეუბნებოდნენ რა დავთეცოთ ქალო. ვარალალო, ვარი ვარალალო, ვაჰე ვარალალო, ვარილი ვარილალა. ეიმე. აი, ქალსა ეგეთი სიმღერა შეეძლოს ქალო და შამოში უქმრო მზია უნდა ეგდოს. სად აქვს სამართალი? მე არის მარტო ხარ. სად არის ბიზნესმენი? რომელს ეგულისხმობ? ამ ოჯახში ყველა ბიზნესმენია ჩემ გარდა. ეთერა შამოში არის და ბიზნესს ხედავს იგე. ქალო, ეთერაზე არ გეკითხები, მიხო სად არის მეთქი? სხვათა შორისა ჩემი ქმარიც. ქალო, აი ეგეთი არაფერი მახსენდება რომ კოლა ვერ გამამეტეხოს ჰა. არაფრით მეუბნება ქალო რას აპირებენ. მიხოსა ხო არაფერი დასცდენია რას აკეთებენ? არა გო, აზრზე არა ვარ. კითხვის დასმასაც კი არ მაცდის, ეგრევე გინებაზე გადადის, რა. დღესაც გამაფრთხილა რომ აქ უნდა შევიკრიბოთო, შენაო სახლში არ დამხვდეო. ისე უნდა გავიდე და ქუჩაში უნდა ვიწანძალო აჩუაშვილების ძაღლივითა. ესე იგი ქალო, არაფერმა გაამართლა რა. ორჯერა დავაფიცე, სამჯერა ვაწამე. რანაირი პაპამისი შვილი-შვილია ვერ გავიგე ქალო რა. მაგანა ან არაფერი არ იცის. ანა კიდენა ვიღაცამ ჩემზე მეტად დააშინა რა. არ ვიცი რა, არ ვიცი, ნანულ აზრზე არა ვარ. იმაზე უფრო სერიოზულად არის გო საქმე, ვიდრე ჩვენ აქ გონია. ეგრეა. ხო, ნანულ. იგე ეხლა შენთან რო ამოვალ რა, აღარ დავლიოთ შენი ჭირიმე რა. აღარ გვინდა თუ რა გავლოცდებით მართლა. მარა უნდა გავაკეთოთ ქალო. კოლამაც ხო არ მაღირსე ტელევიზორი რა. რა ვიცი, კაცო, რა ვიცი, აი აზრზე არა ვარ, კაცო. ეს გონება სულ მაგაზე მაფიქრებს, კაცო. რას იკრიბებიან, რას აბოდიალობენ, რას აიგეგმავენ იმ ქალაქელ ვახოსთან ერთად. გო, მა როგორ ვერ უნდა დავადგინოთ, გო, როგორ ვერ უნდა დავადგინოთ. არ ვიცი. ვაიმე მარო. მოვიფიქრე. აბა გო. ქალო, აი მასა რომ მურჩებით არა? ხო. შავი კეტო საძინებელში და ჩუმად მოусმინოთ. რას ამბობ, გო? ხო, დაგხოცავს მიხო ორივეს. დაგხოცავს არა, ფეხებსაც ვერ მოგჭამს. წესითა ვერც დაგვინახავენ, ქალო. რა იცი შენ არო? იმე, ქალო, მაგათ სასმელი დაუდგი წინა და მაგის მეც ვერაფერსა ვერ ახედავენ. მართალი ხარ შენ, ხო? მოდი ახლა ეს უცებ გავამზადოთ და მე მრე შევიბოდოთ საძინებელში. ეგრე ვქნათ, აი, აი ეს საკენი შენა და აი, ხახვი არ დამაჭრეინო, ეგ სტაფილოს დავხეხამ, სად ასახეხი? სტაფილო დაანებე შენ თავი. იმე. კარგი რა ერთი რა დეიდრა. მოგვშვიდა კაცო, ჩაყარეს ეს ისკები. ამ ფულს რაც შეეხება კიდე აჰა, გადავიქცი კაცო, აჰა. დამაცდი თუ არა, აქინდენია ვალი რომა, დათვლა არ უნდა, აჰა. წინა ფურცელი კიდევ ამოხეული აქვს. კიდე კაი მოვასწარი. რა მაასარი? ისა რა ქვია, ვალის მოტანა. ხომ იჩივლებდი რო არ მომეტანა, ჰა? გოგით, დამიჭერდი შენა. მოგელა თუ გიჩივლებ და ხო? აბა უყურე. 748 ლარია გადასახდელი. რა 748 ლარი, ხო არ გაიგიჟდით თქვენა? რაღა უნდა დამჩეს ხელფასიდანა? რაო? შენ უხდი ამ ბედოვლაც ვალსა? ის არა ქვიან იმასა, შამეცოდა ეს ჩემისა და მაგრამ რა გეგონა ვერ გავიგე რა 12 ლარი მექნებოდა ვალი? ხო, მე რა ვიცოდი კაცო, მე მეგონა რომ 100 არ გასცდებოდა. შენა გოგით შვილო, ჩემი შვილიშვილი, იმიტომ გაგატანე იქ ცოლათა რომა, აი ციალას მოთითხნილი სუპები ჭამოს და აბას კიდე ვალები უხადოსა, შენ ხო არ გაგირეკნია? კარგი ეთერა დეიდ რა, ძმაკაცები ვართ კაცო ჩვენა. დღესა მე არა მაქვს ამასა აქ დამეხმარება, ხვალ ამას არ ექნება მე დამეხმარები, ხო? როდის გექნება? ზეგა. კარგი ჰა, ზეგ თუ არ მექნება მერე მოგიტან და შენა კიდე ამითა რასაკეთებ იცი შენ ახლა ორჯერა უარი გითხარი უკვე სასისკებზე და ეგრე მოგელასა ბიზნეს უნგრემ ხო? ბიზნეს კი არ უნგრევ, ბიზნეს ულაგებ. მაიტა ეთერა ბაბო, ჩაიყარე რა ეგ სასისკი და აი ეს ყოლა ვითომ არ არის აკა იგრე წარმოიდგინე. მე და ეთო მოვედი და გვინდა სასისკები, მაიტა რა. ორსული ქალი და სასისკები, ეხლავე მოშორდით აქედანა. ვალს რომ მაიტანა რა, მერე მოდით სასისკებზე. კარგი რა ეთერა დეიდ რა. ო რა. აბა გამასარით ეხლა აქედანა. დროზე გამასარით რო გეუბნებით. კარგი ხო, კარგი კაცო რა. აბა რა საკეთებ ეთერა ბაბო, კაცო. დაიცა კაცო, პოლიციელზე მოკრები იარაღი და იცი რას აინიშნავს ეგა, ჰა? ძალიან კარგად ვიცი. მაიტა არ გაგივარდეს. ისიც ვიცი, კერძო საკუთრებაში შეჭრისთვისა სროლის უფლება მაქვს. დაინახე ბიჭო კანონები რო იცის. ბიჭო. აბა რას აფარები ამასა? თუ გონია რომ ესა გულზე მეხატება. აი ახლა ვითული იცოდეთ. ერთი. ერთიო ბიჭო. ორი. ორი ბიჭო. სამი. ბიჭო, სპეცრად მოიგე. იმე ქალო, აი ეგეთი კოხტა სუფრის ღირსები არიან ეგენი, ჰა? მე ვიცი რისი ღირსებიც არიან, ანუ მაგრამ აბა თავს ზემოთ რო ძალა არ არის. ძალა როგორ არ არის, მარო? მონდომება უნდა, მონდომება. მოვიდომოთ მერე, გო? რა კარგია, საიდუმლო შეკრებებს აქ აწყობენ, სუფრები ჩვენ უნდა ვუშალოთ და არაფერი ვიცით. აბა სამართალი არის ეგ, ა? ქალო, გინდა ადევერიოთ? ხო იცი, მე მაგის თვინას უმზათა ვარ. კაცო, მეც მზადა ვარ, მაგრამ ვითმენ, ანუ იქნება და იშოვონ მართლა ფული ამ უბედურებმა ამან. მე კარგი რა მარო რა. იქამდე არაფერი გვეტკინოს მე და შენა. აი ეგენი რომ ფულს იშოვიან რა. არ ვიცი, არ ვიცი რა. ნერვები მეშლება. რო გავამწაროთ რამენაირად გო? რამენაირათა როგორა ქალო? პირდაპირი გაგებით ამბობ თუ გადატანითი მნიშვნელობითა? არა. პირდაპირი შობია ნანულ. ეხლა ბევრი წიწაკა რომ მოუყაროთ საჭმელზე, ჰა? რა სიტყვი? არა, არ ივარგებს მაგი. არა. ეგრევე შეესევიან საჭმელს, ამოეფუფქებათ პირი, გავარდებიან გარეთა და ვერც ვერაფერს ვერ გავიგებთ. არა, ეგ არ ვარგა. ხო. მართალი ხარ. რამე უფრო ნელი მოქმედებისა გვინდა. ჰა? მართალი ხარ, მარო. კუჭის ამოსარეცხი წამალი არ წავა? მემრე, ისიც ხო დააწყებინებს სირბილს. არა, ქალო, ის სანამ იმოქმედებს, იქამდე ილაპარაკებენ და გავიგებთ ყველაფერსა. ხო. კაი ვარიანტი არის, ხო იცი შენ? მაგრამ აბა, სად ვიშოვოთ ახლა ეგ წამალი? მე, ქალო, მაგის მეტი რა მაქვს. ახლავე ჩამოვიტან. დაიცა, გო. რა თქიდოდა ეგ წამალი? რა არის, ქალო, ვარდუა ძალიან რო იწევს ხოლმე დასალევა და არა. მოუყრი ხოლმე და 1-3 დღე თავისუფალი ვარ. კაი, ხო, წავედი მაცადე ახლა. მაგიტო არის, რომ სულ ჩემ უბორნიაში ზის ვარდო? ბიჭო, ისმე რო. ეს საკაცო ორკუზიანი ემზარას გოგო არ არის, ჰა? მერე? რას დადის აქეთ იგითა? ბიჭო, მარა აკეთოს, გაანებე რა თავი, ვა. რა აკეთოს და წავიდეს ამერიკაში, ანა დეტიოს სახლში. შენა შარზე ხო არა ხარ, კოლაო? ცოტათი. ბიჭო, აღარ მოვიდა შაკრების დრო, ჰა? ჯერ არა, დაერეკავენ, დეველოდოთ რა. მე რას მიყურებ სეტედივით? ჩადი გამაიტანე რაღაცა მიხოსგან აიქნება გამზადებული მაროსა. ბიჭო, როგორ უნდა გამოვიტანო, რო შევიდე იქა მეტყვენ აი ეგ და ეგ და ჭამეო. თანაც კიდე მიხვდებია რომ გარეთ შენ მელოდები, აი როგორ? მე გელოდები? ო. ენანება თა რა ჩემთვინა? ო, მოვლენ ეგენი ჩემთან რაღაცაზე. მაგრამ რა შემოლე და რა მაქვს? მოიცა მაგას რა უქნა მე? რა უნდა უქნა? ბიჭო, ისმე. არ გავიდა დრო, ჰა? ბიჭო, შენა გიჟი ხო არა ხარ, 2 წუთის წინ არ ამკითხე ეძმაო. 2 წუთი მერე ცოტა აკაცო, გაიშლებოდა უკვე სუფრა. ვახ, გამიკა რა საქმე რა. ახ, ბიჭო, არა და დილიდან ამ მაგარი ჩაშუშული სუნი გამოდიოდა, ხო? ჩაშუშული? ო, მაგარია ხო? ხო. იმედია ივახო ჭამაი მაინც გვასწის კაცო. დაგვიწყებს იგა ნუ აწკლაპუნებთ ასე ილაპარაკეთ ისე გავაქანე თუ ჩავატკი ის კოზი მოტლებილ თავში მე ნახოს მაგანა. გოგით ისმენ. დაახედე სადაც არ გავიდა დრო კაცო. ღმერთო, სროლის უფლება მაინც ამ მქონდეს კაცო, რა გავაკეთო ამის დედავატირე რა. არ უსმინო ღმერთო შენ საკეთს ვედაცვალე ოღონდაცა. წამო რა ბიჭო, წამო რა, მოდი. წამო, წამო, მოდი. მე ნანულ, ბევრი არ მოგივიდეს, გო, ახლა არ დასკდნენ კიდე ერთხელ. ნუ გეშინია ქალო, ვიცი მე დოზები. შენა მიდი გახედე. არ დაგვადგნენ თავზე. დაიცა. ცოტაცა. აი მე. ნანულ, მოდი გო, მე დავიმალოთ. ეგრეა ძმაო, ეგრე. ეგრეა. წასულა ჩემი გნეინა, ეგ შეხედე, ო ბურმარილია. ბიჭო, რა ბურმარილია? ეტყობა სერიოზული საქმეა გადასაწყვეტი თორე ჩაშუშული ზია გააკეთებდნენ. რა იყო კაცო? რა იყო არ დეველოდოთ იმ ვახოსა კაცო. მაგა ხო გავს საქმე, სად არის აქამდე რა? წავრეკე წეღანა და მკერავთან ავარო, მიდგე მოდგევი და მოვალ და დეანადოთ კაცო. მკერავთან წაგიყვანთო? ვიცი რა სალო. ესე იგი არ მომესმო მკერავთან ხო? არა, მეც ეგრე გავიგე, მაგრამ რა ჯანდაბა უნდა თქო მკერავთან? მე რა ვიცი ქალო, კოლასა ცოლი არ მოყავდეს. მოვკლამ. აბა რა ჯანდაბად უნდა კოსტუმი, ჰა? არა, გოგო, არა. მარტო კოლას კი არ უკერავენ, ყველას უკერავენ. ესე იგი რაღაცა ფორმას აკერავენ, გაიგე? დაურეკოთ მანამდე მოგელაცა, რას აკეთებს ეგ ჩემის გადანგრევა კაცო? ქალო. აი ქალაქელი კაცი. მაგათი ახალი პროდიუსერი ხო არ არის ჩემი ძმის ნაცვლადა? და იქნება ფორმებს უკერავს აი ბიტლზები ვითა. ლოგიკური ვერსია, ხო იცი შენ? მაგრამ მაგას რა დაგვიმალავდნენ, ხო? არა, აქ სხვა რაღაც ამბავი არის. უფრო ბინძური და ბნელი. მე კულოს რატაშვილო რა. ის კაცი მაინც დროზე მოითხრეს რომ შეცეცხლს ეგ რაღაცეები და რიგი დააყენონ შენ ტუალეტში რა. თქვენი დაიცა ხო? აღარ ისმის აღარაფერი კაცო. ალო. მოგელ როგორ ხარ, ხო? როგორ მალე გავიდა ზარი, ხედავ აღლოშია ეტყობა. შეკნებილან ბიჭები მიხვალს თან რატომ არ შეყვედით შემოსი კაცო? არ გიშვებთ ხომ ის ალბათ ის ქალბატონი ეთერი. ვაიცა. ავა. რა შამუში არ გვიშე, შეჩემისა შენა რა შამუში. ჩამოეხირე მან და რას აკეთებ შენ ამდენი ხანი მან და. ჰა, საგურაოდ გაგიშვი მან და, ჰა? რა ვქნა მითხარი კაცო, აი ამ ხალხს ამისადე ადგილებში დავყავარ და მე ხომ არ ვეტყვი კაცო რომ არ წამიყვანოთ თქო, ბიჭებს რომ არ ეწყინოთ თქო, ასე ხო არ ვეტყვი. წამოპარაკურა კაი, დროზე საქეს იღეთ ისინი ბიჭო მოგე, მაგარი ნაშები არ არიან მათ, ნაშები. მოგალო, ნაშებიო? უი, გაღანაშებ შენა ყოლა შრატაშვილო, დამაცადი ჯერა. არიან კი. ქერები არიან ასე აი და ვაცხლი თმები აქვს ხო მაგარია კი. ბიჭო ამოღერღე მერე რა მარ უგუა მაგათი საქმე. უი, მოდიან აქეთ, მოდიან. ისინი მოდიან კაცო ის სლოვაკი ინვესტორები ხო? სლოვაკი ინვესტორები მოდიან ახლა შეხვედრა კი. არქა იყავი, ო. ოჟანა. რა ფერისტია ეგ. ო, იტყუება. აგვიანდება იმ დალოცვილსა და მაიტა დავიწყოთ რა, გაცივდა ეს ჩაშუშული კაცო. კარგი, ბიჭო, კარგი, შენ რაღა მოგივიდა, ჭია ხო არა ყავ კაცო. სულ ჭამას მან როგორ გაკიდის კაცო? სიცხილია კაცო, იქაცი ჩვენ საქმეზე დადის და ეხლა დავიწყო ახლა ლუკმა თორე თქვენზე ძალიან მემშია, ო. ე, სულ იყავით ჩემთან კაცო, ანგეროზივით აჯაბ სანდალი მაქვს მაგიდე დავატირე რა. ამან ხო წაიღო ტვინი აი მაჯაბ სანდალი, დამოიდა ყელში ნეტავის უყვარს ეგა, იო. ეგე მოიდა. მაპატიეთ ბიჭებო რა. ვაბიანებ ძმა, ვაბიანებ, ვინერვიულეთ ჩვენ და სად არიო? ბიჭო, ჩვენ საქმეზე დავრბივარ, რა ვქნა ძმაო, თქვენ როგორ ახართ აბა? კარგი, ნუ ეტაკე ბიჭთა კაცო, ჩვენ საქმეზე დარბოდა, რა გააკეთოს ეხლა მეტი კაცო? აი ბოდიში რა ძმებო, შეწუხებულ ხართ კი, არა კაცო, რა შეწუხება? ბიჭო, ამოვიდა ყელში რა ეს აი კახური ხორციანი საჭმელები, აღარ შემიძლია ბიჭო რა. ეხლა იცი რა მენატრება, აი რა შევჭამდი იცი? რაცა? კაი აჯაბსანდალს შევჭამდი ძმაო რა. რასა ბიჭო? რა შეჭამდი? კაი აჯაბსანდალს შევჭამდი მეთქი რა იყო? ეგ ესეც მე ვარ. დაიდე გასა? ბიჭო, მართლა გიყვარს აჯაბსანდალი? ძალიან. მე რა იმედი რა მაქვს მაგიდე დავატირე სახლში. არა? ო! მართლა ბიჭო, მართლა. აუ, ბიჭო. ო. წამოვგაზო ჩემთან, ხო არ დეხავს? გაზი კი რა გვინდა კაცო, მე კი დავიდეთ. ქვეყანა მაქვს სახლში. აი მე, ადი ბიჭო, ადი მაგ ბიჭო, ჩაშიშული რო წამოვიღო, არ შეიძლება. ჩაშიშული არა ეს წავიდე. ადი მიდი. ო, მაშინ რა. საჯაბსანდალი და ეგეთ ბურმანის დატოვებ. შენ აჰა. ძალიან გიმრიელია და. ძალიან გიმრიელია. ბავშვობა გამახსენდა. ბიჭო, მართლა მოგეწონა? როგორი მძიმებარობა ქონია აი თავგასეულივი ჩემცა. ო, ჭამე. შეეძინა სპეცრეცეპტით გავაკეთებინებ ნანულასა, ხო? შენ თვინა არა, შენ თვის. ეცი ეხლა ამნაისა პატივი. ბიჭო. ძალიან გემრიელია ძმაო რა. აი ძალიან გემრიელი. ეს მენანება, ეს მარტო ესე ჭამა მენანება და ეს წარმოებაში უნდა გავუშვათ რა. წარმოებაში გაუშვე ეგ. არა ბიჭო, არ ვადო, მართლა გიგონია ბიჭო. კარგი ბიზნეს გეგმა მოსაფიქრებელი. მოფიქრებული მაქვს მე. აჯაბსანდალიანი პიცა ნანულასგანა. აი ო, მაგარი იქნება ეგა. ძალიან ო. ო. ძალიან მაგარია, ძალიან საღო ძმაო. ეხლა არ გადავიდეთ საქმეზე, სანამ არ გამააყვის ეხლა აჯაბსანდალისგან აი მაგ. ო, გადავიდეთ, ო. არ მომიშვი? მკერავის თემა გადაიდო დღეს და ხვალ მივდივართ რა მკერავთან. ხო და სამ დღეში გვექნება აი უსერიოზულესი შეხვედრა თბილისში ძმებო. აჯაბსანდალი და ჯანდაბა მაგათ. ვერ დეეტივდნენ და ვერ ახეთქეს ესა, ჰა? ხო გავიგებდით რა საქმეზე დადგომიან და რაც ამაიმუნობენ. ქალო, მე კიდე რაღაცნაირი გაურებული გრძნობა მაქვს. როგორი? რავი, თანაგაბრაზებული ვარ, ვერაფერი რო ვერ გავიგეთ, მაგრამ თანა მიხარია ქალო, კაცმა, აი ამ ყველაფერს ამჯობინა ჩემი აჯაფსანდალი რა. მე გიძენე გო. სულ იმ კერებზე მეფიქრება. რა ჯადაბად უნდა თქო? რა ვიცი, აბა ვიცი. ნანო. იმ წამალზე რამდენი ხანია ხო მოქმედებაო, რა თქვი? რა წამალს აქ ქალო? აი, გუჭის ამოსარეცხი რო არის, ხო? რა, 1-20 წუთში იმოქმედებს რა. და მე რას არის შეუბედურო შენა? ჰა? ო! ვაიმე! რა? სოდა მაროჩქარობ! დაიცადე, ხო, ეხლა.